რა გემრიელი სემიჩკა? რა ხდება? შენ ვინ ხარ? რა გინდა აქ? მე ლუგზარ ტელეპორტაშვილი ვარ. ტელეპორტაშვილი გვარად, იმიტომ რომ მე ტელეპორტების გაჩენა შემიძლია. მაგრამ შენ ვინ ხარ? მე არ ვიცი აქეთ. და მე ტელეპორტი გავაჩინე და შემთხვევით ამოვყავი თავი აქ. ისე ბადეს კომპანიისგან ვარ. გამარჯობა, შენ რა გქვია? მე ნიკა ბარკალაია ვარ. კარგია, მე ბადეს კომპანიაში ვსწავლობდი და ესეთი ძალები აღმოვიჩინე ტელეპორტების, თურმე მქონია. მაგარია ასეთი ძალები რომ გაქვს. მე ეხლა სახლში უნდა წავიდე. დედაჩემი და მამაჩემი მეჩხუბებიან ამდენი ხანია გარეთ რო ვარ. უკვე ძალიან დიდი ხანია აქ ვარ. კარგად იყავი. კარგად. მოვედი დედა. უფ, კაია შვილო, ამდენი ხანი სად იყავი? გირეკავდი და ტელეფონი სად გაქვს? ვიღაცა ჯადოსნურ კაცს შევხვდი და ტელეფონზე ყურადღება არც კი მიმიქცევია. რაღაცა ტელეპორტებს აჩენდა და მეც ყურადღება მიმექცია. რა ტელეპორტაცია შვილო, შენ ჰალუცინაციები ხო არ დაგეწყო? უფ, წავედი ერთი ვჭამო. გავიპარები სანამ დედაჩემი ჭამს. მე არ მშია თან. რა ხდება? ვინ ხარ შენ? როგორ გაბედი და დედაშენს როგორ მოატყუე რომ ვითომ ეზოში ვარო. სახლში ამოვედიო და მერე ეზოში ჩამოხვედი ისევ. მე ყველაფერი ვიცი შენზე და შენი თითოეული ნაბიჯი ვიცი. რას აკეთებ აქ? დიდი ხანი ვბრძოლობდი რომ შენ განადგურებულიყავი და დადგა ეს დღეც. ისევ იმ ბურბულის სამყაროდან არიან. ეს ბოლო მოიცა, მე ხომ ტელეპორტაშვილის ნომერი მიწერია, დავურეკავ ეხლა. აი ეხე რა მიწი რა დროზე? ვის ელაპარაკები შენ ჩემს დაუკითხავად? მოგეცი უფლება? ტელეპორტაშვილო მალე მოდი აქ. ვიღაცა რაღაცა მონსტრი ჩამოხტა ენადამება, რა ვიცი, აღარ ვიცი, მე შინია. მალე მოდი რა, გადატელეპორტირდი, ვიღაცა მონსტრია აქ. ძალიან ჩემ წინ დგას, დროზე მოდი. ეხა მომკლავ. დააგდე ეგ ტელეფონი, არ გითხარი მე? კარგი. აბა რა! გადმოდის. ო, დაცვად ვყოლია ხო, ჩემო ნიკოშ? ბოლოს შენ ვინ ხარ? ამდენი ტლიკინის უფლება მოგეცი მე? შენ რაღაცა არსება მონსტრო, წითელ კვერცხო შენ. შენ ბიჭო ვისა? ეხლა განახებ ვინ არის წითელი კვერცხი. მოდი აქა, შენ რამდენს ბედავ? ნიკო, გამოიწე სახიფათო. აა, გავიქცე! მოდი აქა, ეგეთი უშიშარად კი არა, ენადამება, მაინც მეშინია. ორი ერთზე ხართ ხო დამპლებო? ეხლა განახე. ჯიტებო, თქვენ იმედზე ვარ. აა, რა მხელა შიტია? გამოიწე აქეთკენ. შენ რა გეგონა? ჰა ბიჭო? გავიზარდე ეხლა. ძალიან დიდი ვარ. ჩიტო წადი, შენი დახმარება აღარ მჭირდება. ამას ვაჩვენებ ვინ არის დემონი და ვინ ტრაწიანი ნოდარ ტელეპორტაშვილი. რა გაუკეთე ნუგზარ? ტელეპორტში ჩავაგდე და სადღაც მისამართი მივეცი ტელეპორტს და გადავატელეპორტირე. შენ როდესაც ეგ ეშინდება, მე დამირეკე და ყოველთვის დაგეხმარები. ამ მონსტრებმა უნდა მაჯობონ? მე არასდროს არ გავქცეულვარ და არც ვაპირებ გაქცევას. შენ თავს არავის არ დავაჩაგრინებ. უფ, მოვედი ვჭამო ერთი, დაღლილი ვარ. ეს ვინ ჩემი დებილი ვიღაცაა ერთი. როგორ გაჩნდა? ჩმე რატომ გავს ვაფშე ეს? მე შენი ორეული ნინო ვარ. მოდი აქა, შენ განახებ სეირს, ერთი აქა მოდი რა გიქნა. აი ეგრე, ხო დაგამარცხე. მეტი საქმე არ მაქვს, რომ ვიღაცა დებილი ორეულს ვაჯობნინო თავი. ეს რა ხედა ჩავარტყი, კისერში გამტატყდა ეს საცოდავი. თავი დაუტრიალდა ამ საცოდავს. მე ორეული ვარ.